ვარ მიხეილ მაკარიშვილი. დავიბადე კარდაბანში, ვცხოვრობ რუსთავში. მე ვარ ნინო ანანიაშვილი, 18 წელს ვსწავლობ გრაფიკის ფაკულტეტზე, გადავედი ახლა მეორე კურსზე და აი წინა გადაცემასთან შედარებით ვერანაირ ცვლილებას ვერ ვიტყვი, რომ შემიძია გავაკეთო, იმიტომ რომ არც მაშინ მქონია არანაირი გეგმა, მთლიანად პარტნიორზე ვიყავი და ეხლაც დარწმუნებული ვარ, რომ წინასწარ რაც არ უნდა გავსაზღვრო, აზრი არ ექნება, იმიტომ რომ არ ვიცნი. პარტნიორი მინდა იყოს ენერგიული. მათ არა გიტარაზე არ უკრავდეს. დღეს მირჩევნია შემხვდეს ისევ ისეთი რომ აი მართლა გავაგრძელო კიდე მეგობრობა, ეხლა რა გვაქვს საჩხუბარი, მით უმეტეს დახურულ სივრცეში და აი რაც მთავარია უზრდელი არ იყოს. აი ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. ჩემი პარტნიორის გახსნილებამ შეიძლება იმოქმედოს ჩემს რეიტინგზე. რა იყო მგონი გაჩერდა. არ და დღეს კიდევ ორჯერ გავიჭედე მართლა. დღეს? გეფიცები. საღოლ მოგისვრია. კი. ერთი თვის უკვე გაჭედილი ვარ. ერთი თვის? მე ერთხელ გავიჭედე. მარტო ერთხელ? ერთხელ. აა, მაშინ გეტყვი რომ ჯერ სადა ხარ? ჯერ სადა ვარ? აწი ეწყება. ჰმ? აწი ეწყება რა. ხო, წესით. დაიწყება კაცო. გაჭედვა. მჰმ. ზამთარი მადიშუკები ჩაქვება. აა, მაშინ გირჩევნია კიბით. ჰა? კიბით არ გირჩევნია მერე. ხო და მაგას ვბაძავ მეც. ჯანმრთელ ცხოვრებას ეწევი და სირბილით კიბებს დავრბი. ხო, მაიკაზე შეგატყვე. კი, აუცილებლად. და ბრაზილია რა რატო გაცვია? მაინც ჩემი ფავორიტი გუნდია. შენს გულში მუდამ იცოცხლებს ხო? აბა. არა, რონალდინიო კაია, ბაზარი არა, ხო მანდარი. ჰა? ხო, არა. აბა. შენ თამაშობ? მე არა. მარტო უყურებ არა. აუ, დავჯდები. მართლა რა ქვია? ნინო! მართლა რა? ხო, არა. ანანიაშვილი. მოცუკა ვარ, ხა? უყურებ ხო რაღაცებს? ხა, მოცუკა ვარ, ხა? არა. არა, რაღაცებს რა, ვიცი ნინო მემერაშვილი მოცუკავია თუ მომღერალია. ბალერინა, პრიმა. მე არ ვიცი ბალერინა. არა. რატო? კაი, ჯერ წონაზე შემხედე. აბა, დავჯდე რა, არ შემინდა კიდია. მადლობ. ჟუჟუნა ბაბას მოგვილია. ვინა? ჟუჟუნა ბაბას. აა, ხო არა, მაგას ვენდობი მე. ენდობი, აა? ხო. ვისთან მიდიხარ ზევით? აუ, ზევით იქ კრიშა მაქვს და. აა, კრიშა? ხო. აა, მე კარსონთან მივდივარ. კარსონთან? კი. მე დაუძახე და თვითონ ჩამოვიდეს, რას გაწვალებ? ესე მითხრა, ამოდიო. არა, რაღაც პონტი ეძღება. რამე მithუნდათ ერთად. აჰა, მიგიხვდი ბატონო. ის რა უნდა მეთქვა კაცო? რამდენი წლის ხარ? მე 44. ხო? ჯერ ბავშვი ხარ. ჯერ რა იცი შენ? კი, ჯერ კბილები ხარ ამოდის. აა, რა დრო იყო მეც რომ ამომდიოდა? შენ დაბერდი უკვე? კი, 18, ე. 18 კაც? ხო. ეს ნუ მოხუცი? აი ნუ მახსენებ ახლა კიდე ეგ მინდა. რა არის დრაკონი? არა ეს ის არის ზღვის ცხენი თუ რაღაცას რო ეძახიან. იჭმება? უკვე აღარ. ხორცს ნუ ჭამ. რატო? არ შეიძლება. ყველაზე ხარ ზაფხულიაო და კაფჩოლი გიერთი ყურზე? ხო. არა რა იყო, იცი ძალიან მიყვარდა და ხსოვნას მარადიულა. კაფჩოლი. კაი გან. ეს რაა? თავი ვინ მგონია, იცი მუზეუმში ექსპონატია და რო ათვალიერებენ. ეს რა? ხო, ჯერ ხო უნდა გაგიცნო აბა. ესე იცნობ ხალხს? კი, აი ესე, მათხვება ესაც. აი, ესაც. აი ვაი, ამ საქართველოში ყველა წართმევაზე როა. არა, მიყვარს ესეთი რაღაცა. თუ ბრაზილიაშიც ეგრეა. ხელოვნე ბრაზილიაში რა? ნაჭიბე. რა გავიკეთე? რო გაიქცე ხა ლომბარდში, ხო გამოგეკნე. როგორ გავიქცევი აქედან რა? კარსონი რომ მოვიდეს დააბარე. კარსონი რომ მოვიდეს შემისვას მხრებზე და წამივალ. ესე, აბა კიდე. არ ჩანს. ეს შენ აწყე? არა, ვიპოვე. ჰა? ვიპოვე. დალშე? მათხოვე. Продолжение следует? აბა აუცილებლად. იცი, ფრთხილად, კაცო, მე რო წვიმაში რო წავიქეცი. პროსტა ეს სიბრძნეს გულის და გაქვს? ხო, ისეთი მსუბუქი ვარ, რომ გაფრინდები? აქ ესა თუ არა ნაადრევი. დალშე? ეს ნუ რა კი ვერ გაკადრებ. რატო? აა, თუმცა გამოძრობილი გაქვს. არა, აქ დაჟე ორი ცალია. მაგათ, აჰა. ეს მიხდება უფრო. ხო? არა, მე არ მომწონს. არ მოგწონს? მაშინ გაჩეკებ ლოცვა. აჰა, მოდ შემოგაკვდები. რატო? მანდ ვაფშე არ მომწონს. მიდი, მიდი, გააკეთე, გააკეთე. არა, რა გავაკეთო? კაი, ისე მაღლაც კი არა. ჰმ? აი ესე. სვირინგი გაქვს? მე რა თქმა უნდა სვირინგი. შენ გაქვს? არა. აპირებ? ჰა? აპირებ? არა. არა. აი თვალზე მე დავეხატო მე. საქართველოს რო კავხნთ აფხაზეთი შემოერთებით. აა საქართველოს რო მაშინ დავეხატო. ჩინეთი დაიხატე. არ მინდა ჩინეთი, არ დაეტევა. დიდია, როგორ არა? არ დაეტევა, იმიტომ გამომავალი რა. თან თვები ამბია ხარ დაბლა მაშინ. აბა ქუთაისი დაიხატე და ეგ იქნება. ქუთაისი რა თქმა არ უნდა იცოდე სადა ხარ თუ რამე თავს მიადებ, იქნებ სად მოხვდი? არა, მაგრამ რომ მოხვდე. ზაფხული მოდის, მიდიხარ ზღვაზე. ესევია რო? ჰა? ვინმეს დაახედებ რა, აი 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 აქ რა ადგილი. რა ადგილზე ვარ? ესე რომ მithus ვაიმე ტილი ვიყო. დასვი ეგაო, ქალაქის გამგებელიო. აჰა. რა არის? ძალიან საქმე ქონდა? ქანა აქვს ისე, კაი არა დაკიდული ხაჭი ჰაერში. ხო, რა ვიცი, ძალიანაც არ გინდა ახალი ნაჭამი ვარ. ახსარა ვერ ჩაგაბარო? აუცილებლად მიდი აბა. ხალი. მიდი, ხო? მამაო, ცოდვაში ჩაგითვლი. რატო? არა, არ მიყვარს. მე არ ვეხები, თავს ვეხებ. გაჩერდი. არა. არ მიყვარს, რა თმაზე რომ ახებიან მამაო რა. მაშინ ცხვირს. აუ მე. მიდი, მე დაეცახ რა, აღსარების ჩაბარ და კაი. ესე იგი, დღეს რა მივქარ. დღეს და ჩემს მოვატყუე რომ უჭამე თქო, მაგრამ უჭმელი გამოვედი და ეს თან ამიოკია. მშიერი ხარ? ხო. კიდე, იცი რა, ძალიან ბევრი რამე ითვება ცოდვად. არაკაც ხო იცი მეექვსე მცნება. მერე? მერე მაგაში იცი რა არის ფსიქოლოგიურადაც არ გაანადგურო. მერე თქვენ მე მაკარავი, მოკალი, ფსიქოლოგიურად მე არა, თქვენ ცოტა უკან ხართ სიაში. მართლა, მაშინ აქეთ უნდა დავიდეთ. მოიწით ახლოს მე. აა? დაიკუზეთ ახლა. კაი ერთი. ხო. ხო და აუ ესე ჩემ ცოდვებს ვერ გეტყვით, თქვენ მკითხეთ და. ძალიან ბევრი მახსენდება და მერე ვარ რომელი ერთი. შენ შეგიძლია მერე კი შეზნახები დაიწყო, ბუდისტები ხო შვებიან ეგეთ რაღაცებს. ისინი აღწევენ ნირვანას. ნირვანას? თავდაყირა დგები? ჰაერშიც ვერ ვფრინავ. აბა იცი მაგრამ. ხო და არ ვარ მე, არ შემიძლია. ხო და გეუბნები. არ ხარ მეთქვი. იცი რა, კი ვგავარ ანგელოზს. ესე? წვერი ფეხებით? აცტან. შენ პროფესიით ვინ ხარ? მე ხელოსანი. ხო? შენ? მე არ შემდგარი მხატვარი. ხელოვნება. არ შემდგარი. მე მოქრომჭედელი. მართლა? ძეს გაფიცე. აი მე ვგიჟდები საყურეებზე. მართლა? მე იმიტომ ოთხი გიკეთიათ, მაგრამ კიდე მე ხუთაც მქონდა აქ და მეექვსე და მეშვიდეც აქ. მე თირკებია კიდე? არა, აქ აღარ არის. ჰა? ემსი მაქვს? იყოს. არ გინდა? იყოს. ემსი მაქვს. არა, მამაო, არ მინდა, მე რეზა კი მაქვს და ყელი გამოგჭრა. რეზა. მართლა მაქვს. იქა. აქ. მალაძე, საუბარ ნახე. აი, პატარათი გავსერებ და გაგიხრიდა. არა, იყოს, იყოს. ეს რეზა კი რატო დაგა? ბრუსელებს აჭრი? არა, საერთოდ სახატავ რაღაცები დამაქვს აქ, ფანქარი საშენი რეზა კი. სად დავუშვა? აქაური, ვინ ის არის? ლიფტელი? ხო. აი, მართლა სადაა? ჩემი ის არის. თბილისელი ვარ. ხო, მაგრამ კუთხე არა რა. ხო, მერე ეგრე თქვი. მამა ქართლიდან არის და დედა კახეთიდან. ეხლა სად ისვენებდი? ეხლა კახეთში. ტყუილი და მე შორს ვარ. ცრემლები მომდის ტყუილის დროს. მართლა? კი. ეხლა აქედან აბღავლებული რო გახვალ, ეს ლიფტი რო გაიხსნება. რანაირი გავალ? აბღავლებული. მე ტყუილებს ხო არ ვიძახი და რატო გავალ? აბღავლებული. აი, ისე სხვათა შორის მე მაქვს თვალი გადაღილი, თორე შენ საყურეს როგორ არ დავინახავდი. დაიცადე? აა, არ მეტაკო თვალში თვითონ. არა, არა, დაიცადე. რა შრა? დაიცადე. აუ! აუ, ნახე რა, ეს შეხედე რა, რა წამი? თვალის მანქარია. ჰა? თვალის მანქარია. მარკერია. არ მიყვარს უხეშად რომ მეხებიან. მე უხეში არა ვარ. რამის ხელში შეგრჩა ჩემი მარცხენა თვალი? აუ, Porsche კაბრიოლეტზე ოცნებობ თეიწყო რა. პატარა პატარა მიცურავი, ხო? მრელო კიროა. აუ, ანახე. მოდი. ეხუმრები? ეხუმრები toy box-ის არის, toy box-ის. კასტი კია ეგა? არა. თუ კასტეტი არ ქვია. შენ არ ცემას მიპირე. არა, თქვენნაირი ქალბატონი როგორ ავცემო? საქალბატონი როგორ ავცემო? მოდი ხართ უკვე? ქრივი. ჰა? ქრივი. შამ ქრივი. ქრივი ვარ, ქრივი. მართ რა. მოდი. არა. ცრემლები დაგახატო. იყოს. ცრემლიც აღარ მაქვს რომ წამოვლიდეს. აა, რა ნააკეთო მე ახლა? ჰა? რა ნააკეთო მე თქვი რამდენ ხანს არ ამ. აბა, წიგნი მაინც წამოგვეღო, კაცო, წაგიკითხავდი რა. აი, პროსტო შეგევსვა რა. უი, აბა. მართალი ხარ, მაგრამ არაფერია. რამე შეიძლება მოვიფიქროთ. არა, ვერ ვფიქრობ. 37-ია. ჰა? 37-ია, ესე. აუ, კაი, გახვაწოდი ნუ. ეხლა? მართლა გაგიგდებ ეხა? არა, ეხლა როგორ არის? ნუ მეხები, ძალიან ცუდად არის. არ მიკმინები, მე მეც ვარ. თუ ვინმე გვხედავს, საშინლად ტკივა. რა ტკივა? ზედმეტად რომ მეხებიან არ მიყვარს. აი, ეგ ასატანია. აჰა. ეგეც. აი, იცი რა არ მიყვარს? აი, ესა რო გეხემია. შენ იცი სიმღერა? მე? არა. არა? რატო? მე ქსოვილები ვიცი. რა? ქსოვილები. მეთქი ქსოვა. ქსოვა რა. არ იქა იუბკა დავირტყი თქო და. და ის არ ქვია. ქსოვილების სიმღერა ვიცი, კიდე რა ვიცი. დევს გავცემ, შენ ვიცი. ვინა? ზუბი სიმღერა ვიცი. აუ, ეგ რაღაც პოპსა. ხო, მეც ძალიან ცოტა ვიცი, მეტალიკას One ვიცი. მართლა? თქვენ რა როკი, როკმენი ხართ? არა, როკმენი არა, მაგრამ გულს ვახარებ ხოლმე როკით. კიდე Pink Floyd-ის Wall-ი ვიცი. არა, მოკლედ. შეგიძლია იმღერო? რატო? არა, ვამღერო შემიძლია. არც ეგ. ჰა? ვამღერო? ჩავწარ მაგნიტოფონი? უი, მოიცა მაგაზე მანახე შენ მართლა რა ზარები გაქვს. გავერთოთ კაცო ხალხი ლიფტში ვართ გაჭედილები. მეტროში ხო არა? აუ, მეტროში რო გავჭედო, ალბათ გული გამისკდება. არ გაგისკდება. მე გავიჭედე ორჯერ. აუ, არ ჩანს საპიებლოების კედელი. უფრო მაგარი მაქვს. უფრო არა, მაგრამ ერთ-ერთი უმაგრესიც მაქვს. აუ, იცი როგორ მიყვარს ეს სიმღერა? შაკა უკრავს ხოლმე გიტარაზე. ტატუნა ქალები. ჰა? ტატუნა ქალები. რა სიმღერაა მაგათი? მანიაკი ხარ, მღვდელი ხარ, ლოთი ხარ. რა უსმენია ეს სიმღერა ეს არის. კაი გახვეწები, არა, ხო პახმელია მექნება გამო. აი აი აი, მოусმენე პროსტო. აბა ეს მოგწონს? რა არის? ხა რეპს მოგასმენია მაშინ. რეპი მოგასმენია? არა. სირცხვილი შილოსი. არ მოგწონს? აუ ძალიან. აბა ჩართე შენ. აი შენ თუ მიხვდები ეს რა სიმღერაა, ხო? არ ვიცი, რაღაცა იტალიელი მღერია. არა, იტალიელი. ესა, მისტერ და მისის სმიტ ნახი გაქვს ფილმი? აი იქ არის. საუნდტრეკია ბიჭო. აბა всё, მეტი აღარ არის. აბა ვერ გაქვს. აა კიდე ერთი მაქვს ეს მაღვიძარაზე მაქვს. გამოგიწერე. ზარა და მე ზარე მაქვს ასე. ე? როგორია? და ქუჩაშიც რომ ირეკავენ ხომ? ქუჩაშიც რომ ირეკავენ. არა. მაშინ ეს. აუ ეგ. ა? აი ხო მაგარია? კი. მოვსვი, მაგარია. ჩართე Bluetooth-ზე გადმოწეს. Bluetooth-ი არ მაქვს. აბა? ინფრარედი. ირდი. კაი, კაი. არა, არ მინდა. საიდანაა? ჰა? საიდან არის? იქიდან, ზორო. ა, გადმოგიწერო? არა, ამ ხელას ვერ დავიტანე. თან ამ ხელას სიმღერა ყოფილა პირველი სიტყვები მომეწონა მე მარტო. <laughs> თავიდან ბოლომდეა. ე. ფეხბურთი არ გვინდა. ფეხბურთია ეს, ა? მანდ არ არის მაგ კლიპში. საქსაფონს უკრავს კაცი, როგორ არა ფეხბურთი? მაგ კლიპში მერე ხალხი არ გარბის დროშებით. არა? მაშინ ჩემს მენას აპატიე. აი, проехали. არა? აბა რას უზომი შენ ნატაშას? ნატაშა. არა, აბა რას უსმენ? არა. აბა არაფერს არ უსმენ ესე? შენი მობილურიდან არა. ასეც? არა? რა ვქნა, არ ზის ჩემს. გადამიწერე რა. პატარაა. ხო, მით უმეტეს გადამიწერე რა. მიდი, მიდი, მიყვარს ეს. და იცი ამ გოგომ რატო დაარქვა თავის ჯგუფს ეგ სახელი? Evanescence არის გაუჩინარება და ერთი ბიჭი ნახა სადღაც სასაფლაოზე იყო თუ სადღაცა, ვეღარ ნახა ის ბიჭი და იმიტომ დაარქვა. რამდენი ვილაპარაკე და მგონი არ მისმენდი. როგორ არ გისმენდი? რა, მანდ მე შენ აგიყურე რომ მომისმინა? არა. მომიდა უკვე. არა, არ მისულა ინფრარედი არ მაქვს. აბა, ჩართული გაქვს და? მესიჯია, მესიჯია. რა მაგითხარ? არაფერზეც არ წაგაკითხე. რატო? იმიტომ. ო, აქ არ არის ამაში. დავაი დამიტირე. ჰა? დამიტირე. როგორ დამიტირე? ვაიმე და როგორ მოკვდი. ო, ვიდგები და ისეთი ეგრე არა, არ მოსული ბუნდი. ორიგინალური ასე, ვიქნებ. ასე, აი ასე, ასე. კაი. მიდი, მიდი, შემაგებული და მერე. ვითომ თავი ჩამოუქრჩე და. არა, კაცო, გამონები, არა. თოკი? არის თოკი, არის. მიდი, მიდი, ეგ რა პონტია. მაშინ მოხსნა ჯერ და. მაშინ მოხსნა ჯერ და. მოხსნა და ეს სნაიპერობა არ გინდა. შენ მოკვდი მაშინ. შენ მოკლე და მე დაგიტირებ. შენ მითხარი და შემომთავაზე მე ბაზარი არა, დაწექი. არა. აბა როგორ მოკვდი? აქ სად დავწვერ? ჟუჟუნა ბაბას მოგვილი. ხო თქვი წეღან მენდობიო. იმის მერე ნახე რამდენჯერ გაიარე. მე როგორ გავიარე, გავწმინდე გეფცები და ისე შემოვედი. გადი ლიფტიდან და დავწვევი. შენ ბაზარი არა, გააგე და გავალ. ე, რო გაიღება, მე გავალ პირველი და. როგორ გავალ, აი ეგრე გავარტები მე? რა იგე? მიჩდა წნივრიადნა. როგორ მიჩდა? ქართულად რატო არ ლაპარაკობ? მე მაგდენი მოსწავლე ნამდვილად არ. რავი, ოცნებას კაცი არ მოუკლავს თქო. აუ, ე. მე დავსვი რა გინდა? ერთი წამით რა, ბიძაშვილი გერმანიაში მყავს და რაღაც დამავიწყდა. რა შვები, კაცო რა? რა იყო რა? -3 თეთრი მაქვს მეგონი. მართლა? ვაიმე ნახე რა კაი ზღვაა, მაგრამ მედუზები იქნება. აი, ეს არის, შეხედე, ზუსტად არის დახარკული. ეს ჯობია. ა? ეგეთიც არ მაქვს. ყავა მინდა. აუ იცით რა არის, რაღაც ძალიან გვიჭირს, იმიტომ რომ დიდი ხანია ლიფტში ვართ გაჭედილები. თან როგორ გიჭირს ეგეც უთხარი? ერთი წამით, ერთ მაცადე. როგორ გიჭირს ეგეც უთხარი? ვაიმე, აი სულიერად მიჭირს ძალიან, მორალურადაც და მე ხა ფინანსები აქ არ მაწუხებს, ვერ მოგატყუებთ. და ყველაზე მთავარი რა არის იცით? ვარ ლამაზი, საყვარელი, ახალგაზრდა, თითქმის უკვე განათლებული გოგონა. და მიზის მანიაკი მღვდელი კიდევ მიყავია. აი ეს აი. ძალიან უხეში ადამიანი. იქნებ გვიშველოთ რამე. ბატონო. ჩვენ ფსიქოლოგს დაელაპარაკეთ. მერე? მინდა ეხლა ფსიქოლოგთან ლაპარაკი, დავსხივდები. მერე მოგესმინე იქ. არა რა, არც პატრულის იმედი. იქნებ მოხდეს სასწავლი. სასწავლის ხო გჯერა? სასწავლის რა, სასწავლით არ მჯეროდეს ლიჭი გავიჭედებოდი ეხლა. კაცო, იქნებ მოხდეს ისეთი კაი სასწაული, რომ ცოტა ხანი გახვიდე. რა აი რატო რად გინდა რომ გავიდე? თავის დაღწევა კიდე ჩემგან? ჰა? ეგ ხო არის და არის და. რატო? ჩემ მაინც ვერ გაგანთავისუფლებ, იმიტომ რომ ამიტანო ესეთი როგორც ვარ. ხელს ნუ მიბრახუნებ აქ. აი ე. შვილო. აუ, დღევანდელი მეორე ტური იყო, აი ჩემი აზრით ძალიან საშინელი რა, იმიტომ რომ რა ვიცი, ორივე პასიურობდით, მართლა ვერ გავუგეთ ერთმანეთს რა, შეიძლება ასაკი, იმიტომ რომ პირველში იყო ძალიან კარგად ვიხალისეთ მე და მიშა. აქაც მე და მიშა ვიყავით, მაგრამ რაღაც მე მგონი ცოტა ვერ შევაწყოთ. წინა ტურთან შედარებით სოფო ცოტა ის იყო, რა ქვია. სუსტი იყო, ვიდრე ნინო. ამ ტურში არ ვიცი ახლა მე გავალ თუ არა ისევ. ისე რა ვიცი, უკვე აზარტში ვარ კი მინდა. მაგრამ არ ვიცი რა, წინაზეც რო გავედი, ეგეც გამიკვირდა. ვფიქრობ, რომ ნინო ძლიერი არის სოფოსთან შედარებით და შეიძლება რომ ნამდვილად მესამე ტურში ნამდვილად ვერ არ მოხვდე და გამარჯვება იყოს ნინოს.